დევნილები ბინების დატანონებას ითხოვენ. ამ მოთხოვნით დღეს მათ დევნილთა სამინისტროსთან არც არ დამართეს. სამინისტროს წარმომადგენლებმა არც ის მონაწილეობს შენობაში შესვლა და პრობლემების ინდივიდუალურად გადაწყვეტა შესთავაზეს. დევნილები აცხადებენ, რომ სამინისტროსთან ამგვარი შეთავაზება ბოლო 3 წლის განმავლობაში ბევრჯერ მიიღეს, თუმცა საუბრები მხოლოდ დაპირებებით სრულდება. დევნილები მომავალი კვირიდან პერმანენტული არციების დამართვას დეგმავენ. წლების მანძილზე დაწერილია განცხადებები თხოვნით, მიმართვით, განაჩხუბით ან რაღაცით, არამედ თხოვნით, რომ დაგვიკანონოთ ფართები, ბავშვები გაიზარდნენ. არაეთიკურია, არაეთიკურია 19 წლის ვაჟიშვილი და დედა იწვეს ერთ ოთახში, ბებია, ბაბუა, არ შეიძლება ეს ადამიანებო. თავასობთ თითოეულ მათგანს, მოქალაქეთა მისაღებ ცენტრში ამოსვლას და ინდივიდუალურად მათი პრობლემების განხილვას. თუმცა არც ერთი მათგანი არც ახალზაგვარს არ ამბობს, არც არაფერს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ისინი არიან უბრალოდ პოლიტიზირებული ჯგუფები, რადგანაც არც სურვილი აქვს, რომ სახალდაგვარი გვითხრან და არც სურვილი არ აქვს, რომ მოქალაქეთა მისაღებ ცენტრში ამოსვლა. ჩვენ მიგვაჩნია, რომ დევნილთა სამინისტრო ამ ეტაპზე არ არის მზად მათი პრობლემების გადასაჭრელად. აქედან გამომდინარე, ჩვენ დავიწყებთ ფართო მასშტაბიან საპროტესტო აქციებს მომავალ კვირიდან ამ სამინისტროსთან უკვე სუბელიანის გადადგომის მოთხოვნით.